ქარელის მუნიციპალიტეტის მერიამ საცხოვრებლით კიდევ ერთი სოციალურად დაუცველი ოჯახი დააკმაყოფილა. უწყებამ ამჯერად კოტეჯი სოფელ დვანში მცხოვრებ უკიდურესად გაჭირვებულ კოპაძეების ოჯახს შეუძინა და გადასცა. როგორც ცნობილი იყო, კოპაძეები საცხოვრებელი ფართის გარეშე იყვნენ დარჩენილები. დვანში დავეხმარეთ ერთ-ერთ შეჭირვებულ ოჯახს, რომელსაც მომართა ჰქონდა ჩვენთან, რომ სახლი არ ქონდა ფაქტიურად და შევუძინეთ კონტეინერი, რომელიც 13,000 ლარი დაგვიჯდა, ეს თანხა ადგილობრივი ბიუჯეტით გამოიყო. ასევე ეს უკვე მეხუთე კოტეჯია, რომელიც შეჭირვებულ ოჯახებს შევუძინეთ. ამ ეტაპისთვის სხვა მომართვიანობა ჯერჯერობით არა გვაქვს, თუ იქნება მომართვიანობა, მუნიციპალიტეტი მზად არის, რომ კიდევ შესაბამისად გაუწიოთ დახმარება. მანამდე სად ცხოვრობდა ეს ოჯახი, რამდენ სულიანი ოჯახია? სამსულიანი ოჯახია. ეს ოჯახი ცხოვრობდა ხის ფიცრულში, ესე რომ ვთქვათ, ძველ სახლში, რომელიც ფაქტიურად ძალიან ავარიულ მდგომარეობაშია და იქ არ იცხოვრება. და აღნიშვნიდან გამომდინარე გადაწყვეტილება მივიღეთ მუნიციპალიტეტმა, რომ შეგვეძინეს კოტეჯი.